კი მოგილოცა აღარ ვაგებ ჯამთელობა წარმატებული მადლობა და რო დაუწყეს ეს ბოლსკო აი იმას ვათა შემართებითა ზოგის პირობაზე აბარ ამდენი დიდი ბიჭი 20 20 კილოსა კილოსა არა ხო მანდა Pavement was his enemy. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. Ეხა ვიძებთ ადგილს მე და ოპერატორი, სადაც ვიქნებით უსაფრთხოთ, რომ ტყუები არ მოხვდეს, იმიტომ რომ ნებისმიერი ადგილიდან შეიძლება გამოვიდნენ და გვესროლონ ჩვენს. რასაც ხმარი, ხო? ძალიან ისეთ მისტიური ადგილი. Welcome to Windburn.